98 წლის დეკემბერი იყო, მაშინ უკვე კლოდმა გაჭრა ფანჯარა საფრანგეთში და უკვე რამოდენიმე კაცი, შეიძლება ერთი 10-მდე იყვნენ საფრანგეთში წასულები. Magram patar patara clubebshi zona regional ligashi me federal samshi da mets federal samis gundi iqo eset fijaki aris kidevats nu tsavedi ik ik viqavi 6 tve viqavi shemdgem daubrundi sakartveloshi da ak chemi klubi iqo uke qochebshi tamashobdi 95 tslidan qochebshi viqavi და აქ ბათუმში ჩატარდა აღორძინების თასი საწყალი. კი, საერთაშორისო. წულუკიძე გარდაიცვალა, ხსოვნა არ დავიწყება იყოს მისი, რომელი ილია წულუკიძე, რომელმაც ეს ტურნირი ჩაატარა და რომელმაც საფუძველი ჩაუყარა ბათუმში რაგბის აღორძინებას, ბათუმში მანამდეც იყო რაგბი, მაგრამ რაგბის აღორძინებას და აი ამ ტურნირზე ჩამოვიდა ზუსტად ენისეი, STM-ი და ვიყავით ჩვენ ლოკომოტივი და ბათუმის დათვები. Და ზუსტად მაშინ იქ ენისეისთან რო ვითამაშეთ და მე შემდგომ დათვებთან ჩემი მწვრთნელი ალექსანდრე პერუხინი დაინტერესდა, მაშინ გრაჩო ვიყავდათ გეცოდინებაში, ძალიან მოთამაშე, ის აპირებდა მონტობაში წასვლას და ეძებდნენ შემცვლელს, რომ მესამე ხაზელი ჭირდებოდა და აი ესე 2000 წელს უკვე წავედი ენისეიში მოხვდი. ისეთი მესამე ხაზი ყავდა რო ჩავედი მე თქვია. სუ 2 მეტრიანი ტიპები ყავს ზიკოვი და იურა ყავდა ჩილიპკოვი კიდე და 2 მეტრიანი 120 მე თქვია აქ მე ვინ მათამაშე საწამო ფეხბურთს ვიფიქრე. ხო, მაგრამ ნუ არ გამჭირვებია სხვათა შორის თვითონ პერუხინი ძალიან ამ კომბინაციური თვითონ ხაზის მოთამაშე იყო და კომბინაციური რაგბის მიმდევარია. კი, შერკინებასაც ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს და ძალიან დიდ ყურადღებას აქცევდა ზუსტად ამას რა. დერეფანში თამაშს აქცევდა ძალიან დიდ ყურადღებას და მეც ამან გამიადვილა ის, რომ ბევრი რაღაცები იქაც ვისწავლე. ხა მე სუ მიყვარდა რომ თუ იყო რაღაც მოიპოვებოდა ინფორმაცია ამ დერეფნებს და ამ აუტებს და იმებს, ვცდილობდი რომ ეს კომბინაციები სად რაკეთდება 5 მეტრიან ზონაში, ვცდილობდი რომ აინტერესებდა რომ ცოდნოდა, ხო, ცოდნოდა და მე იგივე ნაკრებში ვიყენებდი იმ გამოცდილებას ხოლმე და ბევრი დერეფანი და ის ისე მოგვიგია ხოლმე და ისეთი ის გაგვიკეთებია კომბინაციები, რომ ერთი პუმბა ქონდა კომბინაცია, ყველას უნდა ძლელო საერთოდ 5 მეტრიანში რა. Da, ai დიდი გავლენა იქონია ამას. შემდგომ 2007 წელს მსოფლიოს წინ მოიხსენებათ რუსეთში აირია სიტუაცია, ქართველები რო გამოყარეს, მე ჩამოვედი პორტუგალიასთან, გასასვლელი თამაში მქონდა მსოფლიო თასზე და შემდგომ ისე მოხდა რომ ვიზას ვეღარ გეკეთებო და ამერიკა მითხრა რომ აკო ისეთი ამბავი არის, ჯობი არ ჩამოხვიდეო და დაიწყე კლუბის ძებნა და მახო დამეხმარა ურჯუკაშვილი, აგენტი ყავდა ვიღაც აფრიკელი, ხო, თუ სწორად მახსოვს და დაგვაკავშირა ნიცასთან და მე და ბესო ხამაშურიძე წაგავფრინდით ნიცაში. დიახ. ნიცაში ვიყავი, იქაც 6 თვე მე მსოფლიოზე ვითამაშეთ, მსოფლიოდან უკვე ლონსი არის ესეთი კლუბი, ფედერალ ერთის ლონს ლოსონიე, ოიონასთან არის ახლოს. იქ ვიყავი, იქაც ეს 6 თვე და შემდგომ მე ცოტა ფინანსური პრობლემები და რაღაცეები დაეწყო კლუბს და მე თქვი რომ ისე დავბრუნდები ენისეიში და 2008-დან 2013 წლამდე ისე ენისეიში დავამთავრე კარიერა. დიახ. იქ თამაშობ.